Situația საქართველოში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა დღეს ჩვენს ქვეყანაზე ახალ რეზოლუციას დაამტკიცებს. Დოკუმენტის პროექტი პოლონელმა დეპუტატმა მიხეილ შცერბამ მოამზადა და ცოტა ხნის უკვე მიიღო ორგანიზაციის პოლიტიკურმა კომიტეტმა. Ახლა კი კენჭის ხრა დაგეგმილი. ნაწყვეტი რეზოლუციიდან მოვუწოდებთ საქართველოს მთავრობას, რომ 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები უზრუნველყოფილი იყოს ეუთოს რეკომენდაციებითა და ვალდებულებებით. Ადგვერდიან ანგარიში ავტორი საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენასაც ითხოვს და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ აფიქსირებს. Ამავე რეზოლუციაში საუბარია იძულებით გადაადგილებულ პირებზე. Ავტორი შეშფოთებას გამოთქვამს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი ადამიანების ჰუმანიტარული მდგომარეობის გამო და მათი უფლების არაღიარებით, რომ დაუბრუნდნენ საცხოვრებელ სახლებს. დოკუმენტით ასევე რუსეთს მოუწოდებენ, რომ სასწრაფოდ შეასრულოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. Rezoluția მოიცავს როგორც საგარეო და პრობლემურ თემებს, ისე საშინაო თემატიკას. Საქართველოს ფოკუსის ცენტრია, პოლიტიკურ ფოკუსია ევროპისა და არც რუსეთს მისცემს არამარტზომიერად მოქმედების საშუალებას და არც შიდა პროცესებს მისცემს დემოკრატიიდან გადახვევის საშუალებას.